მოკლედ ძალიან აქტუალური თემა როგორც ყოველთვის შევარჩიეთ დღეს ეს გახლავთ შარდის ბუშტის ანთება, შარდის ბუშტის კედლის ანთება, ცისტიტი. მითი და რეალობა რა შეიძლება ამ დროს, რა არ შეიძლება, რა სიმპტომატიკას უნდა მივაქციოთ ყურადღება, თან პრობლემა საკმაოდ ხშირია, ეს არ არის იშვიათი პათოლოგია, ასე რომ მინდა სტუდიაში მოვიწვიო ჩვენი დღევანდელი სტუმარი, მედიცინის დოქტორი, ექიმი უროლოგი ბატონი შალვა მშვილდაძე, რომელიც უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ თემაზე და გასცემს ჩვენს შეკითხვებს. დილამშვიდობის ბატონო შალვა, გთხოვთ. მოგესალმებით. გთხოვთ, დაბძანდით და მე აი დავუთმობ გოდერძის პირველ შეკითხვას. კარგი. აა, ყველაზე ხშირად რასაც გვიმეორებს ხო, მე გაინტერესებს. დავიწყოთ. ესე იგი, ძალიან ბევრი მითი და რეალობაა. ნელ-ნელა ამას ყველაფერს გამოვიკითხავთ, მაგალითად ისეთი, რომ ქვაზე ნუ დაჯდები თუ არა ცისტიტი და გემართებაო, ხო ესეც ამბავია. მაგრამ მე ვიცი ერთი დანამდვილებით, რომ წვავე ცისტიტის დროს ანტიბიოტიკის დანიშვნა სასურველი არ არის. მოგესალმებით ყველას. რა თქმა უნდა, ხო შეცივების მომენტში, როდესაც ადამიანს აქვს აღშებული შარდო, ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ეს არის ცისტიტი და აუცილებლად უნდა მიიღოს ანტიბიოტიკი. ეს აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ ხშირია ესეთ შემთხვევები, რომ სატელეფონო ზარებით, მეზობლების, ახლობლების რეკომენდაციით ინიშნება ანტიბიოტიკები, რაც რა თქმა უნდა შეცდომაა და არანაირად არ შეიძლება ეგეთ რაღაცა. დრო ანტიბიოტიკების ესე მიღება უკონტროლოდ მიღება, ეს ცალკე პრობლემას ხდის, მაგრამ და უფრო რთული სამკურნალო ხდება, მე ესეც ცისტიტი. აი ესე ცივქვაზე დაჯდომა ესეც არის რამე კავშირში? Ну ერთ-ერთი შეიძლება ითქვას გამღიზიანებელია, რომ უფრო ხშირად შედის შეგრომ ადამიანი ტუალეტში, მაგრამ რახან შეცივებაზე უფრო ხშირად შევიდა ტუალეტში, არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ცისტიტი აქვს. კარგი, სიმპტომები მაშინ ბატონშალა დავიწყოთ, ანუ როგორ იწყება კლასიკური ცისტიტი, რა სიმპტომებით იწყება, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? Ну, ერთი უკვე ვთქვით, ეს გახშირებული შარდვა, ტკივნეული შარდვა, შარდვა მცირეულუფებით, შეიძლება სისხლიანი შარდვაც იყოს, ტემპერატურის მომატება, ну, ასე შემცივნები. ტკივილი, რა თქმა უნდა, შარდის ბუშტის საპროექციოდ იცის ტკივილი. Ну, ეხა ეს ინდივიდუალურია, მეტნაკლები ხარისხით არის ყველა ტკივილი გამოხატული. Ну, შეიძლება იყოს თუ გავრცელდა ზემოსაშარდეგზებში, ანუ თირკმლის შემდეგ, მას შეიძლება წელის ტკივილიც მოყვეს, მოძრაობაზე ტკივილიც მოყვეს, წელის მიდამოში და ასე შემდეგ. აი ასეთ დრო ძალიან ხშირად არის ასეთი დამოკიდებულებაც, რომ არაუშავს მეც კონდა და გამიარა ორ კვირაში და გაგივლის. ასეა? არა, ჭირდება რეალურად მკურნალობა. Ну, ჭირდება დიაგნოსტიკა, რომ დადასტურდეს, რომ ნამდვილად არის თუ არა საშარდეგზების ინფექცია, მარტივი ანალიზია, შარდის არის თუ ანალიზი უნდა გააკეთო. თუ არის ჭეშმარიტად ინფექცია, მე შესაბამისად უნკურნა. თუ ჭეშმარიტად ინფექცია არ არის და დადასტურდა. მაგრამ ხშირად არის ხოლმე, რომ აი ეს წაყრუება, რახან თუ ოდნავ ტკივილმა შემსუბუქდა ან გაიარა, მე ვიცით ხოლმე, რომ აღარ ვიღებ პრეპარატს. გართულება შეიძლება რამე კონ მოყვეს ამ სერიოზულ. Ну, რაც აღნიშნეთ, რომ შეიძლება გავრცელდეს ზედა საშარდეგზებში აღმავალი ინფექცია ან ქრონიკული სახე მიიღოს ამ ცისტიტმა, ანუ ყოველ გამღიზიანებაზე რეციდივები ქონდეს. ეს ამ შეიძლება თავისით გადავიდეს რემისიაში და უშუალოდ მიჩუმდეს და მერე ნებისმიერ პატარა შეცეებაზეც კი იჩინოს თავი, ხო? ხო, ხშირი არ არის ეგეთ შემთხვევა, თუმცა გამორიცხული არა. კარგით. არა, არა, დავეთანხმე. მოკლედ, ბატონო შალვა, შარდის ანალიზი თქვით და აი კიდევ რა კომპლექსია დიაგნოსტიკური, რომ დავსვათ ეს დიაგნოზი. ყველაზე ხშირი არის ეს, რა თქმა უნდა, ეს მამაკაცებს და ქალებს თანაფარდობა, რომ 8ჯერ მეტია ქალებში, ხა კაცებში შუათ ეხა პიკი არის ქალებში, აი როდესაც ქესობრივ ცხოვრებას იწყებენ, და უფრო 18-დან 40 წლამდე ამ პერიოდში და ხშირია რეციდივი, დაახლოებით 20% შემთხვევაში ქალებს აქვს ყოველწლიურად რეციდივი. ანუ ის თქმა მინდა, რომ აუცილებლად უნდა დადასტურდეს და თუ ეს არის მორეციდივე ინფექციები, ამ შემთხვევაში ჭირდება უფრო მარკვლევა, შარდის ბაქტერიოლოგია, კონკრეტულად რომელი ბაქტერია, კონკრეტულად ამ ბაქტერიაზე რა უნდა დაინიშნოს და ასე. და განკურნებადია ეს? რა თქმა უნდა განკურნებადია. ანუ შეიძლება თქვენ თქვით, რომ პიკი არის 18-დან 40 წლამდე გალბატონებში, და რატო, რას უკავშირდება? სქესობრივ ცხოვრებას. კაცების შემთხვევაში როგორ ხდება? კაცების შემთხვევაში უფრო იშვიათია, რა თქმა უნდა, არავადებიან თქო ეს, რა თქმა უნდა, ავადდებიან.
მაგრამ ხშირად ასოცირებული რაღაც თანხლებ დაავადებებთან, მაგალითად შარდკენჭოვან დაავადებასთან, მაგალითად შაქრიან დიაბეტთან, ან მუშარდის რაღაც პრობლემებთან, პროსტატის ჰიპერპლაზიასთან და ესე შემდეგ, იმუნოდეფიციტთან. ანუ რეციდივი ქალებში საუბრობ, შესაძლოა იყოს მაგალითად ზღვაზე, ხო, გასვლა და იმ მსგავსი სიცივემ შეიძლება გამოიწვიოს. ან წვიმაში დასველება. წვიმაში ფეხის დასველება. ეს გამწვავებები გამოიწვიოს. აი, მკურნალობის გზებზეც რომ გითხრათ. მკურნალობა ძირითადად არის პერვალ, ანუ მედიკამენტური. არის ანტიბიოტიკოთერაპია, არის სხვადასხვა ფიტოთერაპიული პრეპარატები. ძალიან იშვიათია რაღაც ინვაზიური მეთოდები მკურნალობის. მაგრამ ამასაც მიმართავ ახლა. თუმცა იშვიათია. მოკეთ არ არის ეს ესეთი გლობალურად ესეთ პრობლემა, რომ ანუ არის ყველაზე ხშირი, შეიძლება ითქვას, რომ ქალებში emergency მიმართვა კლინიკებში, როდესაც არის ნახევარი თითქმის არის საშარდგზების ინფექცია. ხო, ну და ეს უცალოდ ტკივილები აწუხებს თქვენ და ამის ტკივილი ტემპერატურა, შემცნება, გულისრევა, ღებინება, აქვს ესეც. გულისრევა. თუ ეს გავრცელდა ზემო საშარდგზებში, ამ თირკმელებში ესეც. კი, მაგრამ აი მაგალითად სიმპტომები რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ძალიან ხშირ შემთხვევაში გავს. კი, მაგრამ გავს რაღაც სხვა დაავადებებსაც შეიძლება ახასიათებდეს. ექიმი მიხვდება ამას, ამ ანამნეზებით თუ მივალთ, თუ ანუ ჩვენ თვითონ მიხვდებით რომ აი ცისტიტია ხა ეს. Ну там ту ertvis amas, a tkva unda mushardvis ese. Ეგ არის ყველაზე მთავარი სიმპტომი. ხშირი მოშარდვა, ცოტ-ცოტად. კი, ხშირი სიმპტომია ხა. ანუ ირიტაციული მოშარდვის ირიტაციული სიმპტომების გარეშე რო კონდეს ადამიანს ცისტიტი, ну ეს უიშვიათობა, ეგეთ. მკურნალობა რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს? გააჩნია დაავადება. წვავე შემთხვევაში უფრო ხანმოკლეა და პირველადი შემთხვევაში. წვავე შემთხვევაში არის უფრო ხანმოკლეა. უფრო ხანმოკლეა, ანუ თუ წვავია პირველი შემთხვევა, მაშინ შეიძლება რამოდენიმე დღე გაგრძელდეს ეს კურნალობა, მაგრამ თუ ეს არის ქრონიკული პროცესი, თუ ეს არის ხშირი რეცედივების შემდგომი, მას შეიძლება მას რამოდენიმე კვირაც დაჭირდეს კურნალობა. რჩევებს რაც შეეხება, არსებობს რაიმე ოქროს წესი ქალბატონებთან დაკავშირებით, ხო, რომ ავირიდო თავიდან მსგავსი პრობლემები. ან როგორ მოიქცეთ ხო, თუ არსებობს რაღაც ისე თქვათ თავდაცვის მექანიზმები? აი ეს გადაცილების ფაქტორები უნდა გამორიცხოთ. ეს არის, ну ანუ ხშირად არის ხომ რა ხა თქვით, რომ სქესობრივ ცხოვრებასთან ასოცირებული წესია ესეთი, რომ სქესობრივ აქტის შემდეგ ქალი ადგეს გავიდეს და მოშარდოს. ეს დაიცავს თუნდაც ინფიცირებისგან. ხო, რეკომენდაციაა, რატო არა? ეს ფაქტი შორს ამბობენ დაავადებისგანაც. დაავადებისგანაც იცავს. მაგრამ შალვა, განსხვავება თუ არის, აი თქვენ თქვით, რომ ეს გავიგეთ, რომ მწვავე უფრო ხანმოკლე დრო ჭირდება მწვავეს კურნალობას, ვიდრე ქრონიკულს, მაგრამ თუ თანხლებ დაავადებებთან ერთად არის, ხო? აი ამ შემთხვევაში რა სტანდარტია კურნალობა? არარეულ რეჟიმში კურნალობ თანხლებ დაავადებებსაც. აჰა. ეს არის. და უფრო ხანგრძლივი კურნალობა უნდა ცისტიტის. იმ თანხლებ დაავადებას რა დროც ჭირდება მკურნალობა, იმის მიხედვით ახლა თუ შარდკენჭოვანი დაავადება, შესაბამისად კენჭებიც უნდა მოაცილოს, სანამ არ მოაცილებ მუდმივი რეციდივების რისკი. ანუ სანამ ძირითადი მიზეზი არ მოცილდება. ძირითადად მახასიათებელი მაინც უფრო მგონია, რომ არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა, შეიძლება იყოს რეგიონები, სადაც მაგალითად ქალბატონებს ძირითად მოსახლეობას მაინც უწევს გარეთ მუშაობა, ხო მართალია? მიწასთან უწევ დილით ადრე გადიან, საქონელია, მთად ბარად ხო. ხო, მაგრამ შეცვლები არიან მაინც იმ კლიმატში. ეს მომენტი არის, რომ აი ადაპტირებულია რაც გარემოსთან და მიუხედავად იმისა, რომ ფეხიც უცვლდება, წვიმაში უცვლდება, მაგრამ არ ემართებათ. არა, ესეთი სტატისტიკა მე არ წამიკითხავს, რომ აი მთის რეგიონში უფრო ხშირია ცისტიტი, ვიდრე ბარის რეგიონში. ესეთი გენეტიკურ ფაქტორს აქვს აქ მნიშვნელობა? მემკვიდრეობას თითქმის ყველა დაავადებაში აქვს მნიშვნელობა, თქო, მემკვიდრეობას აქვს. ანატომიურ აგებულებას აქვს ქალებთან დაკავშირებით მნიშვნელობა და ეს შემდეგ. არის მაგალითად ესეთი პრევენცია, რომ არ დაემართოს წინასწარ, აი თქვენ ხო თქვით, რომ რაღაც არ ქალების შემთხვევაში გითხრათ? ხო, ხო, მამაკაცების შემთხვევაში, ანუ რამე ესეთი პრევენცია, რის გამო შეიძლება არ დაემართოს? ფილად უნდა იყო. როგორ ასე დავამატებ ქალების შემთხვევაშიც? Ну
და შეიძლება თქვენ არასერიოზულად მოგეჩვენოთ. Უნდა სვამდე, სითხეს უნდა იღებდეს საკმარის რაოდენობით, არასდროს არ უნდა იყოს გაუწყლებული, ასე ვთქვათ, ჰიპოველემიაში. Აი, ძალიან კარგი. Შარდი უნდა იყოს განსაზღვრული, ანუ ადამიანი თუ იღებს შესაბამის რაოდენობის სითხეს 24 საათის განმავლობაში, ინფიცირების რისკიც შედარებით ნაკლებია. ხა ეს არის ერთი რეკომენდაცია. რა თქმა უნდა, იგივე რო ჩავიცვათ ნორმალურად სეზონის ამარი ჰავარი არ ვუთხარით მაყურებელს. თქვენ მთავარ სიმპტომად გამოკვეთეთ ხშირი შარდვა. მაგრამ ჩვენ არ ვიცით და შეიძლება ბევრმა რა არის ხშირი შარდვა. ანუ რა როგორია ნორმა და როგორია როდესაც უკვე ნორმის ფარგლიდან გავიდან. ესეა, აი თუ ითვლება რომ ადამიანი დღეგამის შედის 8 და მეტჯერ 24 საათს გამოვაში, ეს უკვე ხშირი შარდვა. ხშირი შარდვა. ეს უკვე ხშირი. Ну საშუალოდ ნორმალური სითხის მიღების რეჟიმში ჩვენ გვაქვს ლიტრა ნახევარი, მარტო 2 ლიტრამდე შარდი დღეგამში. ხო, შესაბამისად თუ თითოეულ პორციაზე 200-300 მილილიტრი ჩავთვალოთ, რომ ჩვენ შევდივართ ტუალეტში 4-ჯერ, 5-ჯერ. ხო, მაქსიმუმ. თუ ეხა ჩვენ 1 საათის განმავლობაში ყოველ 15 წუთში შეგვიყვანა, ხო, ეგ უკვე არის პირდაპირ მინიშნება. ეს უკვე სიგნალია. კარგი, მოკლედ მადლობა უთხრათ ჩვენს სტუმარს, მივიღეთ კომპეტენტური პასუხები ჩვენს შეკითხვაზე. მე შეგახსენებთ, რომ დღეს სამეცნიერო რუბრიკის სტუმარი იყო ექიმი უროლოგი, მედიცინის დოქტორი შალვა მშვილდაძე. დიდი მადლობა, ბატონო შალვა. დიდი მადლობა. მადლობა. და გემშვიდობებით.